მოგესალმებით ყველას, დილა მშვიდობისა. აბა როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით? როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით, როგორ გიკითხოთ? მე აქ მაქვს ყავა, მაგრამ ეხლა მინდა რომ გავიდე და დავინახო. მოვიდა თბილისში ისეთი თოვლი, რომ ანუ უბრალოდ შეიძლება დაინახო, ანუ ჩანს. სხვა დროს ისეთი იყო ხოლმე, რომ არც ჩანდა. გამარჯობა ბონინა. სხვა დროს ისეთი იყო, რომ უბრალოდ არც ჩანდა თუ იყო. მინდა რომ გავიდეთ და უბრალოდ დავინახოთ, მინდა თქვენ ეს თოვლი. ეს სილამაზე. აი. აი. აი, ცოტათი კიდე თოვს. ეს ხე არა და თან ბონინა ცივა ბონინა. აბა ჩემი გოგო, ჩემი გოგო დაითოვლა. აი ხა შეიძლება არ ჩაირთოს. ჩემი ლამაზი გოგო დაითოვლა. ვაიმე როგორ ცივა გარეთ. რაღაცნაირი ჰაერია საოცარი და სულ ოდნავ თოვს პატარა ფიფქებით. ხედავთ? აი. რაღაცის ფონზე უფრო ჩანს, აი მაგალითად აქ. ხო, ხედავთ, ჩანს. წამა ბონინა ცივა. მოდი ფისო. მოდი ფასკუნჯი, მოდი. დედას ფასკუნჯი. ახალი სახელი აქვს ბონის. დედას ფასკუნჯი. რა მივატანო ყავას, ის აღარ არის. ეს დღეს კიდევ უნდა ვიყიდო. ამაში ნახეთ ის არის. აი ეს კამფეტი. ხალვა შალფა და არ არის? არ არის. არ არის. ხალვას მივატან, მაგრამ ხალვა არ მინდა. მე კამფეტი მინდა. ეს საწოწნი არ მინდა. ჩემთან რა დედა? უ, მაშინ რომელია ეს როგორია? What is this, mommy? What is this? ბავშვს ვაჩვენოთ, მე რა არის? ვიტო? ჰეგამე. სნიკერსი? მთლიანს ვერ მოგცემ. გავიყოთ მე და შენ. ოკეი? აი, ეს შენ. ეს მე. Thank you. შენ არაფერი ძვირფასი, შენთვის არ შეიძლება. ხო. Для особенных случаев. Или какое-то пальто красивое, светлое, выходное, белое, в котором жалко в маршрутке ехать, а вдруг испачкается. Дорогие друзья, вот я уверена, что у большинства из нас таких вещей, предметов, одежды, сколько угодно. И я хочу вам напомнить в очередной раз мементо мори. Если бы я делала себе татуировку на запястье, то я бы сделала латинский. მოკლედ, ეხა მინდა ყავა, რძიანი, ტბილი, ის აღარ მაქვს მე მგონი, რო არის, შევადები, რავი, აქ იყო და რაც იპოვი, ვერ იპოვი, ზედალადია მთელი ქვეყნიერება. რომც იყოს, ჩაწველი არ არის. აი, ჩვეულებრივ სხვა ვიკეთებ. ჩემი დათო სად წავიდა? აღარ დამირენია, ვინმე ხო არ ჩააფრინა სადმე. ვიყიდე და აღარ არის. აი, თერმოსში. აი, დათუნია. რამდენი დღეა აღარ დამინახავს. აი, ჩემი დათუნია. უი, იცით ხალხო? ვისაც ეიდია იჯდია? იმათ რაც თვალწინ არ აქვს, რო აქვთ ეგ ავიწყდებათ. აუ. რთული სიტუაცია. რთული სიტუაცია ხარ სულ შენ, მაგრამ რა ვქნათ? ძირითადად თვალში რაღაცა. რა. წავიდე და გაბრაზდე. რა გიჭირავს რა ხელში? всё, აღარ არც ერთზე საყიდელი. ფუნდუშა მინდა მომზივა, უკვე მე რამდენი დღეა ფუნდუშის გამეხება მინდა და ვერ დავაყენე საშველი. რა გინდა დე? რძე ვაიმე აღარ არის რძე, სულ დედამ ჩაისხა. ორი წუთით ადრე გეთქვა. ვიყიდი მერე. ხლა არ გადამივა ეს ყელში ბავშვს მოსვამები რომ მე დავისხი რა ყავას ხო არ დავა. აი იმდენ რძეს სვამს ეს. რა ვქნათ ვიყიდოთ, აი ხა შევჭამ. არ დამაღლაპ, ჩამაღლაპ, ესე იგი რაც ყველაფერი უნდება ამ ბავშვს მე როცა ვჭამ. გუშინ ჩავხსე ფილმი, რომელსაც ჰქვია ღამის ბოზი. და იცი რიზეა? დედაზე, რომელსაც ბავშვი ყავს და ისე კარგად აინაჩვენები, რომ ღამის რა? ღამის ბოზი ესე ქვია. ღამის ბოზი? ხო. დღისის ბოზი არა? იცი რა დღეშია? მამა ქვია რომ მუშაობს, დედა ქვია რომ სახლშია. ესე იგი აი ჭკუიდან არის გადასული ქალი უკვე ისე ცუდად არის და ეს მამა ვაიმე რა უნდა მე ვაბანავებ და ზის და ეს ქალი წამოწვება რომ დავისვენ და ძვირფასო ეს მომისა ძვირფასო სამჯერ ხუთჯერ ექვსჯერ მამას ქვია რომ აბანავებს და დედა დარბის წინ და უკან ეს მიუტანა ის მოუტანო ის მოუტანე ბოლოს გაგიჟდა ეს ქალი და რატომღაც გამახსენდა ჩემი თავი და ალბათ ყველას გაგახსენდებათ კიდე. ხო. ხო და მოკლედ ძალიან კარგად არის გადმოცემული ის როგორ გიყვარს შენი შვილი, მაგრამ ასევე დედობის სირთულეები. ნახევარს ვუყურე. სრულიად დამიტანჯე და მე დავიზინე. მოგესალმებით. ჩემი დათვი. ნახეთ როგორი, აი ეს ნაწილები არ მიყვარს, ვერ ვიტან ცომებს. და ყოველთვის, რადგან ამ ლავაშს ნახეთ, ესეთია. არსად არ აქვს ეს წვეტი. ამიტომ შუა ნაწილი, რომელიც აქვს, აი ასეთი. აი ამას ვჭამ. ამას არ ვაკეთებ არც წონისთვის, არაფრისთვის, აი ბავშვობიდან ასე ვარ. ცომიანი ფუფულა ნაწილები არ მიყვარს. და ძალიან მიყვარს. ეს ყველი ძალიან ვლაშია და იმიტომ აქ ამდენი. ეს დამთავრდა ხო ეს ლუბი. ეს ხა მეორე ნაწილი. ორი სულგუნი ქონდა და რამდენ ხანში შევჭამეთ ძალიან სწრაფად. ხო და მოკლედ ვიდეოს ვიღებ ნუკნესი ხარ. აუ, ბონი. ვერც ერთ ლუყმას ვერ ჩაყლაპავ ამის გარეშე. არაფერი არ მიყვარს ბუმბულა საჭმელი, ყველაფერი მიყვარს გამხმარი. ბუნთუშები, ბისკვიტები, ეგენი არაფერი. ჭადიც გამხმარი უნდა იყოს. პურიც. კარტოფილს რო დაბრაწული, რბილი არ უნდა იყოს. რატო ბევრ ადამიანს უყვარს ფუფულა პურეული და ბუნთუშეული. ის დასადგენ მანქანის რა მაგარი. ვიცი. ნახე. ახლა კიდე შევხედე კიდე ერთი რაკურსი. ხო არ დგას თორე ისე რომ რა ხო არ დაატრიალე იქ. არა, ხელი არ მომიკიდე. იმდენად კარგადაა, ეგ რო არ უნდა რა. არ ჩამდოთ ეს? არა, მაშინ ბიჭო. ჩავდე. ნუ მოეფარები. ხო იცი სულ. სოფიამაც ხო გითხრა. რა? სულ კამერას ეფარები შენო. რა ვაფშე? ამოსატრიალებენ როგორ.. სწორად არის. სწორად არის ეხლა. ნახე. მოდი, იქ იყავი, იქ? იქ. აი ეს დაიჭი. მოიცა. მოყვა. მოიცა, მოიცა. ისიც. ისიც. ეხლა მე რო არ დამაძახა ვაფშე არ ქონდა ეს გეგმაში. არა, არა. მე კაი ქენი რომ დაგიძახე და დაგიძახე. აუდე. კაი ამინდები იყოს სიცივეში, შეიძლება ცოტა ადრეც დაისარო და ერთი გაიჭირე. ხა სირბილით უნდა წავიდე. გაიჭირე. ბონი ისა ბონი კი არა ევა. აუ, ამას უკვე ერევა, ევა და ბონი. ევა რა. იმას ევიტოს ეძახის. რამდენი სათამაშო გაქვს ევი? Dada, what are you doing? საწოლს ვასწორებ, ვცდილობ. აჰა, ე! ნუ ღრიალებ. ის რა მაკლია რა. ნუ ღრიალებ. მთავარი არის არა საბანი, არამედ ბავშვი. ო. მეც მიყვარხარ დე. მთავარი არის ჩემი მდგომარეობა. ბავშვის, როცა მშობელი ხარ. შენი იქამდე იყო მთავარი, სანამ მარტოხელა იყავ. მარტოხელა. მარტოხელა გაშიფრება რას ნიშნავს? მარტოხელა. What are you doing? მარტოხელა, მარტოხელა. ეს უნდა და მარტო როცა მარტოხელა ხარ, უნდა გაგეხმარო. შე, რა გადა? აა, შო, შო. ისე აუშვებთ ხელს. უშვებ. Help you? ევა, where are you? სად არის ევა? აქ არის! ჯიდა! აქ არის! I got some out. всё. ისინი გასწორებულია. შეყარე ყველა. აი, ქალები გავემზადეთ და ველოდებით კაცს. ეს რამე გაგიათ? წავით. აი, კაკა. სად იყო კაკა? აი, კაკა. დედა კაკა. იმაში კი არ გაივლის. დედა კაკა, დედა. სად არის? არ არის შვილო კაკა. იქით იყო ერთგან, აქ არ არის. ტარბუშში მივდივართ. დედა, დედა კაკა. სად არის? აა ხო, ყველა კაკას ნუ შეამჩნიე. ფეხით უნდა იარო, წამო. მიდი, მიდი. წამო, წამო, ფეხით. ტკივა მუცელით ტკივა მამას, წამო, ცოდოა. არ ვატყუებ მართლა დღეს მთელი დღე კუნესით დადის. გუშინ აბა არაფერი სტკიოდა, ეხა და ეხა არ სტკივია. ჩემთან როა, მაშინ ტკივა ყველაფერი. ბაზარში მინდოდა წასვლა. იმის გამოცვლა მინდოდა. ფუ. რა ქვია? არა შვილო, არ მინდა, კაკა ღამაკლია ეხლა. აკუმულატორის გამოცვლა მინდოდა, ბაზარში მინდოდა წასვლა, მაგრამ ესე ვატყობ, რომ ვერაფერს ვერ მოვასწრებ საერთოდ. მოხასწრებ რა, ბაზე ყარფულში წახვალ. უნდა ბავშვს აბა რა ვქნა? ისედაც რა დროა უკვე 2:30 კი მოვასწრებთ, მაგრამ უნდა ანუ რომ მივალ სახლში, იქ არ უნდა წამოვწვე, ხო? წამოწოლის არ წამოვწვე, მაგრამ ორ საქმეს მაინც ასე მგონია ვერ მოვასწრებ. ორი ერთს ხო გამოვწვევ. იქაც კაკა იყო, ხო? წავიდე. რისთვის წამოიღე ესენი? მე რომ ეტარებინა? სხვა დროს აღარ წამოიღე, შენ თუ არ ატარე. ხო გინდა მე დავიღე. მინდა. მომ დავრიგე. რამდენი დრო? წაიღე. მე მეც კი ატარე. როგორღაც. დედა, ეს არის ზებრა. ხო. მანქანა სტოპ. ხო, და სტოპ. მანქანა სტოპ. წავედით. არ არის ძვირიო გითხრა. რატოა ძვირიო იკამ და? არ არის ძვირიო ევა მოთხი. არა, არა, ეგ არა, ეხა კვერცხი ხო აიღე, ეხა იმას ვერ ავიღებთ ერთად. ან ის აიღე, ან ეგ. ეგრე არ არის. ძალიან უგახვედი. იმებს, კვერცხებს ეხა ნუ გავუყურებ. კვერცხი იყიდება უკვე შენ რა გერა აი. ეხა აი აქეთ რამე აიღე ერთი და მორჩა. მიდი. კიდე იმას ვუყურე. აბა? რა გვინდა? აი აქ ლარიდას 75 დღის, ლარიდა 95 და იქ და ორი. ემაში მადაგონში გულში. შენ რა გინდოდა? გული არ გინდოდა ქენდი? თუ რა გინდა? თუ იცოდეს რა უნდა? ბაჭია. რა გინდა? ეგ კევია. კევი არ გინდა. ტოფიტა, ოკეი. კაი არჩევანია. ჩადე. ჩადე. წავიდეთ. ისი ხო არ უნდა. დაიცა თუ არა თქვა. არ გვაქვს, არ უნდა. გვაქვს. ძალიან ნელა ტატუ არ უნდა და რა რას ატენი შენ? ერთი ეს ავიღო, მოდი. კი, ნაგერ. ეს რომელია? აი ესეც. კატასტროფა. სად არის ბავშვი? უყურე, სად წავიდა? ნახე, კოქტეილს იღებს. აჰა. ყოჩაღ! იცის უკვე სად რა? კოქტეილი. კოქტეილი, ყოჩაღ. მოდი. ისევ გაქვს რა ბავშვი. ხო. კი. ევა, აქ ხო რამდენი რამ იყიდეს? ნახე? всё? დედა იქ. აქ დევს. დაგივარდეთ. შენ გითხარი სხვათა შორის. შენ გითხარი. ეს მინდათ ხო? ხო. აქციაში. რა არის და ხელი გეტკინა? აი, გეტკინი. აბა. პური. არ გაჭლიდავს დედა, არაფერი არ მოვა, შენ უღელავ. პური ის კი არა, ხო. აბა ეს რა რა სად არის? მანდ არის, მანდ, ნუ ღელავ. ამათ ფასები სად არის? 2 და 25. ებას ლავაში არის სად? დედა მე მიყვარს. წამო ვნახოთ აქციაში ხო არ არის? დედა ი კრუასანი. ხო, ხო. ელე მადლობა კოკო კოკო დედა. აიღე. მადლობა დედა, მადლობა დედა, კოკო რომ მიყიდე. მადლობა, ეს არის ღვიძლი, ისა ქონდის, გულღვიძლი არ მინდა. აბა რძე ვნახოთ, მოდი. პატარა გოგონა. შენ ხელა გოგონა. მოდი. გოგონა. მე ძალიან. არ არის, ნახე 4 და 50 არის. დედა, which one like? არც ერთიც არ მომწონს ეს ფასები რაც აქ არის. რძე არა აქციაში. ნახე უყურე აქციაში რა ღირს. გინდა. ეს გინდა. არ მინდა. აი ეს მინდა. გამოიწიე? როგორ იღებ მე რას ვაკეთებ? გამოდი. დედა, which one like? აი ეგ, ეგ. აი ეს? რა? Okay. აი ეგ არა. ეგ არა, გამოდი. აი ეს. ეს. Milk. კი, milk. აუ, ვგიჟდები მილქზე. всё, წავედით? მორჩა? მორჩა. წავედით. შოკედ არის კვერცხი? სად არის? მოიცადა. იმა მე ჭამა. ეს რა? როგორც ვალად. ეს აქციაში კარფურში 3 ლარად. ეს ქალბატონისა. ესეც აქციაში და ნახეთ როგორ იყიდა ესეთი თხელი. 4.5 ყრის რძე აქციით. აი ეს რაღაც თეთრლარიანი იყო სამ ლარად, რა ვიცი რა არის, არ ვიცი. 250 გრამია. ესეც კაი უნდა იყოს, ესეთ ფასია. ეს იყო 2 ლარად ბრამა. და რა ვიცი, მცენარეული ცხიმი. რაღაცებს რო ვარცხობ ხოლმე. პური ერთი. პური. პურად ვიქეცით რა. პური მეორე. სადაა პური არა გვაქვს, ორი უნდა გვქონდეს. და ეს კიდე გაგვითავდა ესა ცეკვარი. ეგ იქ დადე ამ დროს ერთი მიწა იქ შენ. რა გინდა მონი ჟელე გინდა? საპონი გინდა? კიტრი. რა არის კვერცხში? აუ ანდრია შენ მოდი ამ დროს. ააწყე. რაღაც კატასტროფა. ვიცი რაც არის უკვე. ეს დაუვე. იაფასიანი რაღაცეებია? ზუსტად იგივეა რაც წინაზე. აი კატასტროფა. აბა, ატყუებენ ნუ. ჩადება დაიწყეს, არა და ყოველთვის კაი სათამაშოები ქონდათ, რა ვიცი. აი იმენა კატასტროფაა. მოკლედ ხალხო ეს უნდა გავსინჯო. ამათმა გასინჯეს და გადაყარეს, აი მაგათ ეს ერთმა საერთოდ ნაგავში ჩააგდო. აი აქ არის ევა. ხელი არ წამართვა მე, აგერ არის. არა, მე უნდა წამართვას, ის უნდა. იმას სხვა გემო აქვს. გინდა და აგერ. აიღე. აი ეს ამოვიდე ქინდერში, ეს. ბონი, აუ. ისე ხო. ბონი, რა გინდა რა? აბა ვნახოთ, საპნის გემო აქვს ხო იძახი? იმენა, საპნის ბუშტებს უშვებ პირიდან. ჩემი რა ჩაგფიჩა? კედლები შეიზააზანზარა. ეს რა არის შუაში? მე არ ვიცი, გაურკვევ ცარცი. რა კაია ნინო? აუ, ეს საზიზღავი შოკოლადია. 250 გრამი 5 ლარი უღირდათ. მე წოფას ეკლება. კაროჩე, ბონის აჭამე. ვერ შეიძლება. არ შეიძლება. ბონიც კი არ შეჭამ. დედა მაკონინი მინდა. ეხლა მოგეწონა? შენ რო იმას მოგეჩხუბე. დედა მაკონინი მინდა. თქვენი მოსაწონი. დედა მაკონინი მინდა. ამაზე უარესი მეტი რა უნდა იყოს? დედა, აი ჩავყლაპ ორ ლუკმას, შეიძლება? ესე იგი ჭამას რო ვიწყებ, მაშინ უნდება ყველაფერი და თან ანუ გაუჩერებლად. კი, დედა შეჭამს და გაგიკეთებს, გაიგე? არა, აი მამა ადგება ეხლა და წყალს არა, დადგა. დედა შეჭამს გაგიკეთებს. საერთოდ არ ჭირდება ამ კაცს დასვენების დღეები. იმუშაობს ყოველდღე. იმიტომ რომ გინდა ყოფილა, გინდა არა. სახლში. მაკონინი. ეს არის კატასტროფა. აღიარე? აღიარე და არ ვიცოდი და გავსინჯე. რავი, აუ ეხლა თქვენი მოსაწონი. რა ვიცი მე ეხლა 90-იანი გამოვლილები ხალხი რო 90 შოკოლადს გადააგდებს. რავი, ვერ წარმომედგინა რა არ შეიძლება იყოს ეგ. ხო და ეხლა ხო გვეთანხმები რო გადავაგდებთ. ხალვა სად არის? აღარ არის? ხო არ გეზარება ეხლა წავიდა ერთმანეთში. რა მეტყბილი ვიყო. რაღა ამეტკბილი, ეგ გვაქვს. სერიოზულად. ეგ 5 ლარი ეწერა მაგას და აქციით იყო 2.90. 2.99-ად. სამ ლარად. რა კაი ეს თუ არ ჯობდეს? რას ამბობ? როგორ მაგას როგორ შეადარე? ეგ მიყვარს მო. ღმერთო დედაბულა. რა თქვა ჩემი? კაი ბალაშია ხო მე როგორც? ნორმალია. გამშვიდი ორი პური კიდევ გვაქვს. არ აღელდა ისე ჭამე. ესენი არიან პურის ისა. მანიაკები. გუშინ პური არ იყო, გაგიცი და დეპრესიაში ჩავარდი. და როგორ იცი? ის ჩემი 2 გრამი რატო შეჭამა? აუ ჩემი ეგეთ ხალვა, ეგეთ მიწის. აქ დასწრებაზეა ყველაფერი. რატო ბავშვს რომ მაკარონი და წყლის დადგმა არ არის დასწრებაზე? აუ ზბი ბზიბა რა გაციბულო. მეც გაცივებული, მე ვისი შო გაცივებული ხარ რა? გაცივებული არ ვარ, რაღაცა როგორც ვირუსი მოიტანე პლუს კიდე. გაცივებული არ ქვია მაგას. რა ქვია ხო? მე რა გინდა? რა გაკლია ახლა შენ აბა? თონი ცეკვავს იმენა. წვენი გაქვს, ჟუაშკა გაქვს. არც არაფერი არ უნდა, ესე უყრია. სინამდვილეში არც ერთი არ უნდა, იყიდვა უნდა. მე ვარ. ყველაფერი გაქვს მოკლედ რა. და დამშვიდდი. ნერვები მაქვს მოშლილი სასწაულად, იმიტომ რომ ესე იგი მინდა რომ ეს რო სახლში იყო, მინდა რომ რამე იმიტომ დარჩა სახლში, რომ ჩვენ ბევრი საქმე გავაკეთებინე, გავაკეთე ჩემი ფეხები. ესე იგი, წასასვლელი ვართ რომ შევცვალოთ აკუმულატორი და ბავშვი არ წამეყვანა მაღაზიაში და მე აკუმულატორზე წავსულიყავი. არა, კაცი კი იზავდა მაგას, მაგრამ ქალი ვერ იზავდა. ვერ იზავდა და ანუ ბავშვი გაისეირნა, ჰაერი ჩაყლაპა და არ წამეყვანა. მერე რა შუაში ვარ. ეხლა ბაზარში მინდა წასვლა, ბაზარში რო წავალ, რა ვიყიდო, ვფიქრობ და ბაზარში რო წავალ და რამეს ვიყიდი, მერე იმის თავი აღარ მექნება, რომ იმ აკუმულატორზე რო არ წავიდე ბაზარში, კაი, წავედი, ვთქვათ აკუმულატორი შევცვალე, ეგეც შეიძლება, იქ ხო არ ჯობია, მაგრამ სახლის ოჯახის საქმის გარეშე არ შეიძლება. ისევ ეს ქალობის, აი ქალებს რატო არ აგყავს ესენი, იმიტომ არ აგყვავს, რომ ყოველთვის ვირჩევდით ხოლმე ოჯახს საუკუნეების განმავლობაში და გენია ქალები განა არ იყვნენ. ვერ გაირჩევით მაგას. აი ამაშია ჩადებული თავისი ყველაფერი. ხო, მაგრამ მე კი არ გეუბნები ბაზარში წა თუ გინდა აკუმულატორი მოიტანე. ხო, შენ არ მეუბნები, მაგრამ დედა, აქ ხო და მე თქვა რომ შენ მეუბნები. აბა მე შენ მიჭამ ფხილს, რომელიც შენახული იყო ჩემთვის და გუშინ მოვხალე ერთი მთლიანი ისა ჯამი თასი და ერთი 10 გრამიც კი არ მიჭამია იქიდან. აღარ არის. ხო და ყიდვა ჩემზეა. მარტო. აი ქალები. ტელეფონი. მიწის თხილს ყიდულობდა. მიწის თხილს არა. ყველაფერს. ტელევიზორი. ყველიც აღარ გვაქვს. ესე იგი სამი თავი ყველი. რამდენი ლარი იყო? 70 ლარი ყველი. 67. ორი კვირა იქნება, არა ცუდი არც. რაიმე გაფრინდა. მე ყველის გარეშე არ შემიძლია, მაგრამ აგი ისეთ სისწრაფეს იჭმება ყველი, რომ რა ვიცი. თვის ბოლოა და ფულიც არ არის. ხო და ასე. დედა შია. Yes.